დღეიდან ყოველ ოთხშაბათს ჩვენი ეთერი დაეთმობა რუბრიკას Way to Sustainability, ანუ გზამდ გრადობისკენ, რამდენადაც მწვანე ეკონომიკა და მდგრადი განვითარება ბის მიზნები ბლუმბერგისთვისაც მნიშვნელოვანი საკითხებია, რასაც მუდმივად ვაშუქებ ჩვენს ვებ გვერდზე Bloomberg Green-ის ფორმატში. ამ რუბრიკის ფარგლებშიც გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელთან ერთად წარმოგიდგენთ თემებს, რომლებიც შეეხება მდგრადი განვითარების დღის წესრიგს, მათ შორის ძირითად აქცენტს გავაკეთებთ კორპორაციულ მდგრადობაზე. რუბრიკა მზადდება შვედეთის მთავრობის მხარდაჭერით და სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენს თანაწამყვანს სალომე ზურაბიშვილს, გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის აღმასრულებელ დირექტორს, რომელიც ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად გვერდდება პირდაპირ ეთერში. სალომე, მოგესალმებით და გისმენთ, როგორი თემა იქნება დღეს განსახილველი, საინტერესოა და ვინ იქნებიან ჩვენი სტუმრები. ანა, მადლობა წარდგენისთვის, მოგესალმებით. ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს სტრატეგიული პარტნიორობა იწყება ჩვენსა და ტელეკომპანია ფორმულას შორის თქვენი გადაცემის ფარგლებში ბიზნესი ბლუმბერგთან ერთად და როგორც აღნიშნეთ შვედეთის მთავრობის მხარდაჭერით ყოველ კვირა 6 თვის განმავლობაში შემოგთავაზებთ ძალიან საინტერესო ინფორმაციას და სიახლეებს კორპორაციული მდგრადობის სხვადასხვა პრაქტიკის შესახებ, როგორც საქართველოში, ისე საერთაშორისო დონეზე, ასევე სხვადასხვა ტენდენციებსა და მექანიზმებზე, რომელიც პოლიტიკის დონეზე ინერგება საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან. ამ რუბრიკის მიზანი არის, რომ ბიზნეს სექტორში ავამაღოთ ცნობიერება კორპორაციული მდგრადობის მნიშვნელობაზე ბიზნეს სექტორისთვის და სარგებელზე, ასევე საზოგადოებას გავაცნოთ, თუ რა საერთაშორისო სტანდარტები არსებობს და ქვეყანა მრავალდებულებები აიღო საერთაშორისო დონეზე სხვადასხვა აქტორებთან, რომელიც ხელს შეუწყობს ჩვენს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას და შესაბამისად ამ პროცესში მხოლოდ სახელმწიფოს ჩართულობა არ არის საკმარისი, ბიზნესის ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენი პირველი ჩართვა შეეხება კორპორაციული მდგრადობის განვითარებას საქართველოში. დღემდე როგორ მოვედით და ამ მიმართულებით რა პროგრესი გვაქვს და ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმრები დღეს იქნებიან ნიკოლოს ხუნძაკიშვილი, ეფეს საქართველოს კორპორაციულ საქმეთა დირექტორი და თამარ ოდონაია, საკომუნიკაციო ჯგუფის ანაგრამას თანადამფუძნებელი. დიდი მადლობა თქვენ ჩვენს გადაცემაში სტუმრობისთვის. ნიკოლოს, მოგესალმებით კიდევ ერთხელ და თქვენგან დავიწყებ პირველი კითხვით გადმოვალ თქვენთან. თქვენ წარმოადგენთ ერთ-ერთ მოწინავე კომპანიას საქართველოში, ეფეს საქართველოს და საინტერესოა, რა მნიშვნელობას ანიჭებს თქვენი კომპანია კორპორაციულ მდგრადობას, გარემოს და სვით მართველობით, სოციალური სტანდარტების დანერგვას და რატომ? დიდი მადლობა სალომე და მახლა გილოცავთ ჩვენი წამოწყება და წარმატებებს გისურვებ და მადლობა ასევე მოწვევისათვის. ჩვენ ეფეს საქართველოში აბსოლუტურად ერთმნიშვნელოვანი პასუხი გვაქვს ამაზე. ჩვენ ვართ ბაზრის ლიდერები, შესაბამისად ჩვენ უფრო მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს როგორც ინდუსტრიის, ასევე მომხმარებლის, მოსახლეობის და რა თქმა უნდა საზოგადოების წინაშე. ამ სულისკვეთებით ვართ ბოლო 15 წელია ეფეს საქართველო ნატახტარი და შესაბამისად ნებისმიერი ჩვენი საქმიანობა, რომელიც ხორციელდება ბიზნეს პროცესების დონეზე, არის გაჯერებული გაეროს გრადი განვითარების მიზნების შესასრულებლად. ხომ ეს იქნება გენდერული თანასწორობა თუ გარემოსადმი უსაფრთხო დამოკიდებულება თუ ასე ვთქვათ რესურსების მიმართ პასუხისმგებლიანი დამოკიდებულება თუ ჩვენი წვლილი კონტრიბუცია საზოგადოებაში, ხო ეს ყველაფერი არის ის, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ და მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ჩვენ უფრო მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს ვიდრე ნებისმიერ სხვას, იმდენად რამდენადაც ინდუსტრია არის ჩვენი ბუნებრივი ჰაბიტატი. აქედან გამომდინარე, ეს არის ჩვენი პრიორიტეტი და შესაბამისი ბიუჯეტის მხარდაჭერაც აქვს იმისათვის, რომ ჩვენ გაეროს გრადი განვითარების მიზნებს, კონკრეტულ მიზნებს, ვთქვათ, ჩვენ საწარმოში, ასე ვთქვათ, განხორციელება ჰქონდეს. ამ სოციალურ და გარემოსდაცვით მიდგომებში თქვენ ხედავთ თუ არა ბიზნეს სარგებელს, იმიტომ რომ ბიზნესი არის მოგებაზე ორიენტირებული და თქვენი კომპანიამ რატომ გადადგა ეს ნაბიჯები? ძალიან კარგი შეკითხვა. და ასევე სხვა კომპანიებთანაც თუ ხედავთ იგივე მიდგომას, რამდენად ხედავენ ბიზნესი კომპანიები ზოგადად საქართველოში სარგებელს ამ სტანდარტების დანერგვაში? მე ანატომიას შევხედოთ ახლა ბიზნესის. თუ ბიზნეს აქვს გრძელვადიანი მიზნები, ახლა ყველა თარ ვახსენე ინდუსტრია და ჩვენი ყველა მოქმედება, რომ ინდუსტრია განვითარდეს, ხო? თუ გრძელვადიანი მიზნები გაქვს, ნებისმიერი თქველი, ასე ვთქვათ, მცდელობა, მოღვაწეობა, გრადგანვითარების მიზნების მისაღწევად არის ინვესტიცია.
თუ ბიზნეს აქვს მოკლევადიანი მიზანი, ანუ ერთწლიან ჭრილში უყურებს საკუთარ თავს და მეცვერა სამწუხაროდ ამ შემთხვევაში ნებისმიერი ამ ტიპის მცდელობა იქნება ხარჯი. Ჩვენ ეს უნდა შევაფასოთ. პასუხისმგებლიანია ბიზნესი, რომელიც თავის თავს გრძელვადიან პერსპექტივაში უყურებს, შესაბამისად ეს არის ინვესტიცია და გრძელვადაში ეს არის სერიოზული მოგება, როგორც კომპანიისთვის, ასევე საზოგადოებისთვის და საბოლოო ჯამში მომხმარებლისთვის, იმიტომ რომ ყველაზე მეტად მომხმარებელი არის, ასე ვთქვათ, გამარჯვებული ამის შემდეგ. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ სარგებელს ხედავთ ნამდვილად თქვენი კომპანია და სხვა კომპანიებთან მიმართებაშიც, აი თაკო თქვენთან გადმოვალ კითხვით, რამდენად ხედავთ, ანუ თქვენ მუშაობდით ახლაც ბიზნეს სექტორში ხართ დასაქმებული, მანამდე მუშაობდით ერთ-ერთ წამყვან კომპანიაში, რომელიც ასევე შვედეთის შვედური კომპანიის მართველობაში იყო, შესაბამისად რა თქმა უნდა სტანდარტების და აი გარემოს დაცვითი მართველობითი სოციალური სტანდარტების დანერგვა მოწინავე წინ იყო წამოწეული ამ კომპანიაში. თქვენ რას ფიქრობთ, საქართველოში ამ მიმართულებით ბიზნეს სექტორი მუშაობს თუ არა აქტიურად? ბოლო 5 წლის განმავლობაში რა შეიცვალა და ეს პროგრესი რამდენად არის მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის მათ შორის? Დიდი მადლობა პირველ რიგში მეც გილოცავთ ამ რუბრიკას. მგონია რომ ზოგადად ძალიან ბევრი სასარგებლო ცვლილების მოტანა შეუძლია ამ ინიციატივას, ამიტომ კიდევ ერთხელ წარმატებას გისურვებთ. რაც შეეხება აი ამ გამოცდილებას და განვითარების პერიოდს, მე აი ბევრი წლის წინ საბედნიეროდ მომეცა საშუალება, რომ ყოფილიყავი ისეთი კომპანიის ნაწილი, რომელსაც აი მაშინ ისე არ იყო ჩამოყალიბებული პოლიტიკის დონეზე, შეიძლება ტერმინოლოგიასაც არ ვიყენებდით ასეც, მაგრამ თავარი ამოსავალი წერტილი, რაც არის პასუხისგებლიანი ბიზნესის წარმოების, ეს არის ის, რომ ბიზნესმა დაინახოს თავისი განვითარების განუყოფელ ნაწილად და არა დამატებად და ვთქვათ ერთგვარ ქაოტურ ქმედებებად, რაც სამწუხაროდ კიდევ შეინიშნება ჩვენს ქვეყანაში და შესაბამისად აი ეს, რომ ჩემი წინსვლა და განვითარება თანხვედრაში იყო საზოგადოების წინსვლასთან და განვითარებასთან, აი ეს მოცემულობა ქონდა ჩვენ ბევრი წლის წინ და შესაბამისად ქმედებები შესაბამისად მიდის სწორად, როდესაც ბიზნესს აქვს უკვე სტრატეგიულად განსაზღვრული როგორ უნდა იმოქმედოს. სოციალური პასუხის გელობა ეს ხო რიშნავს როგორ მოქმედებთ, ხო, რიგ შემთხვევაში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა ახლა ის, რომ რაღაცა კუთხით ვერ განვითარდით, თქვა ისეთი ტემპით, ესეც თლად არ არის ჩვენი ბრალი, ხო, ესეთი წარსულიდან მოვდივართ, რა სამწუხაროდ რაღაცეების ჩქარ ტემპში გვიწევს, რომ ვისწავლოთ და განვითარდეთ. ამ კუთხით შეიძლება არაერთი ცოტა მავნე სტერეოტიპით შეიქმნა ჩვენს თემასთან დაკავშირებით, რომ ხშირ შემთხვევაში ცოტა არასწორადაც უყურებენ ხოლმე ბიზნესები, მაგრამ თავი, მე მგონია, ეს გარდამტეხი და მნიშვნელოვანი წერტილი იყო ისეთ ეს კოვიდის პერიოდი, როდესაც ბიზნესებმა ძალიან თვალსაჩინოდ დაინახეს ის, რასაც ჩვენ ამ თემის სპეციალისტები სულ ვურჩევდით, რომ თუნდაც ის, რომ აი დისტანციური მუშაობის ეფექტურობა რატო არის მათი ბიზნესისთვისაც სასარგებლო, რატომ არის გარემოსთვის, ადამიანებისთვის, ხა? ეს უკვე ქმედითად თვითონ იგრძნო ბიზნესმა. შესაბამისად გონია რომ კარგი, ასე ვთქვათ, უკავშირი გვაქვს ამ კუთხით. ნამდვილად გეთანხმებით და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები ახსენეთ. DNM-ში უნდა იყოს ინტეგრირებული ეს საკითხები და ბიზნეს გეგმის ნაწილი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, და ასევე ახსენეთ სხვადასხვა სოციალური საკითხები, მათ შორის COVID-ის დროს კრადი განვითარების დღის წესრიგი, აი ნიკოლოზმაც ახსენა, ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია ჩვენი ქვეყნისთვის. და ჩვენმა ქვეყანამ და ასევე სხვა ქვეყნებმა მსოფლიოს უნდა მიაღწიონ ამ 17 მიზანს 2030 წლისთვის. თუმცა ამ მიზნების მიღწევა მხოლოდ ცავრობისთვის და სახელმწიფოსთვის არ არის მნიშვნელოვანი. ეს არის მნიშვნელოვანი ბიზნეს სექტორისთვის. ხედავენ თუ არა საქართველოში კომპანიები სარგებელს კრადი განვითარების დღის წესრიგის განხორციელების პროცესში ჩართვის და რამდენად ხდება პარტნიორული პროექტების განხორციელება, იმიტომ რომ მარტო კომპანია მაგალითად გენდერულ თანასწორობას ან ღირსეულ სამუშაო გარემოს ან ეკონომიკურ სტას ვერ მიაღწევს. რამდენად თანამშრომლობს ბიზნეს სექტორი სხვადასხვა სექტორთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან, მათ შორის ამ მიზნების მისაღწევად? იცი, ეს ტენდენცია დაწყებულია და მგონია რომ ძალიან მზარდი არის და არაერთი პროექტი არის ამის დასტური, თუნდაც ბოლო კვლევებიც გვაჩვენებს ამას, რომ მნიშვნელოვანი წისვლა გვაქვს ამ კუთხით. აქ მთავარი არის და მე პირადად რა ძალიან მომწონს არის ის, რომ ბიზნესმა დაინახა თავისი თავი ამ საკითხში. ეს არის მთავარი ამოსავალი წერტილი, რომ აი სულ ამბობ ხოლმე რომ აი განვითარებული და ეს წინ წასული კომპანიის და თქვათ უფრო ეს კრიტიკულად
რომ რო შევადაროთ, აი მათი ფლობელები და მარსებლები ყოველთვის ამბობენ ხოლმე, რომ აი ვაკეთებთ, მივდივართ, ანუ ჩვენ ყოველთვის არის მნიშვნელოვანი ან თემაში და ჩვენ აი საქართველოში და მოვახერხოთ, რომ არ ვიფიქროთ ისე, რომ ვიღაცას გავუკეთე, აი ხშირად ხდება ხოლმე ყურში ძალიან ცუდად ეს, რომ მეც თანამონაწილე ვარ ამ პროცესის და მე ეს მდგრადი განვითარების მიზნებით ხო რას გვეუბნება, ეს არის სამაგიდო მასალა რეალურად იმისთვის, როგორ ვიაროთ, მაგრამ სად ვიაროთ, საითკენ ვიაროთ, მაგრამ როგორ ამას უკვე გვიტოვებენ ხო ამის თავისუფლებას, შეგიძლია ნებისმიერი შემოქმედებითი მიდგომები გამოიყენო და რაც თავარი არსებობს ის ექსპერტული ცოდნა ჩვენს ქვეყანაში, რომელიც აქ თანამოაზრეების წრე არის ძალიან მნიშვნელოვანი და ერთეული, ერთი ორგანიზაცია, ერთი კომპანია, მგონია რომ მნიშვნელოვან ცვლილებას ვერ მიაღწევს. Და ამ თქვენი პასუხით სტანდარტებსაც შევეხეთ, რა თქმა უნდა სტანდარტების დანერგვა არის ეს ერთ-ერთი გზა, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ ამ მიზნების დასანერგად. Და ნიკოლოს, თქვენთან გადმოვალ შემდეგი კითხვით, FS საქართველო არის გაეროს გლობალური შეთანხმების 10 პრინციპის ხელმომწერი, ასევე თქვენ ხართ სხვადასხვა კორპორაციული პასუხისმგებლობის ჯილდოს კონკურსის გამარჯვებული, არაერთის გამარჯვებული. რატომ ჩაერთვეთ ამ ინიციატივაში? რა სარგებელი დაინახეთ და ურჩევდით თუ არა სხვა კომპანიებსაც ანალოგიურ ინიციატივაში მოწოდებას? ზოგადად კომპანიისთვის ფინანსურ მოტივაციაზე არანაკლებ მოტივაცია და მოტივატორია აღიარება. ეს აღიარება იქნება საზოგადოების მხრიდან, მომხმარებლის მხრიდან, სახელმწიფოს მხრიდან, ხელისუფლების თუ კომპეტენტური ჟიურის მხრიდან, ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრს გვაძლევს ჩვენ როგორც ლიდერშიპს, კომპანიის ხელმძღვანელობას, ასევე ყველა ჩვენს თანამშრომელს, რომ ისინი მუშაობენ ისეთ კომპანიაში, რომელიც არის პასუხისმგებლიანი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი ჩვენი თანამშრომლების მორალის ასამაღლებლად, რომ ჩვენ უფრო მეტად კარგად ვიმუშაოთ, იმიტომ რომ როდესაც შეიძლება თანამშრომელმა იცის, რომ მისი საქმიანობა პირდაპირ ემსახურება საზოგადოებრივ საქმიანობას, კი რა თქმა უნდა კომპანია იქ ასე ვთქვათ კომპანია იზრდება, კომპანიას აქვს ბენეფიტი, თუმცა ეს ასევე საზოგადოებისთვის საჭიროა, ამ შემთხვევაში არის ძალიან მნიშვნელოვანი ზოგადად კომპანიის სიჯანსაღისთვის. ამ კონტექსტში განვიხილავთ ყველა მას, თუმცა კიდევ ერთხელ უნდა ხასი გავუსვა, რომ ამას კონკურსებისთვის არ ვაკეთებთ. ეს არის ჩვენს DNA-ში. კონკურსი უბრალოდ არის ძალიან კარგი აღიარება და გულწრფელად გეტყვით, ძალიან გვიხარია. კი, ნამდვილად, და თქვენი პრაქტიკის კომუნიკაცია ძალიან მნიშვნელოვანი არის საზოგადოებასთან, რომ ასევე მისცეთ მაგალითი სხვა კომპანიებსაც, რომ ანალოგიურ ინიციატივაში ჩაერთონ. და ბოლო ხეთ თაკო თქვენთან გადმოვალ. ნიკოლოზმაც ახსენა, ანუ თანამშრომლების ცნობიერების ამაღლება, მათ შორის აი იმ მიმართულებებზე, რასაც კომპანია ახორციელებს გარემოსდაცვით, სოციალურ მიმართულებით, მართულობის საკითხებში, ყველა თანამშრომელი უნდა იყოს ჩართული ამ პროცესში. მათ შორის საზოგადოებასაც უნდა ესმოდეს, რა არის კორპორაციული მდგრადობის მიზანი. და თქვენ ხართ გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის კორპორაციული მდგრადობის აკადემიის ერთ-ერთი ლექტორი. რას ხედავთ საქართველოში კორპორაციული მდგრადობის განათლების კუთხით? რა ნაბიჯები გადაიდგა უკვე და რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას, რომ ცნობიერებაში, რომ ცნობიერება ამაღლდეს საზოგადოებაში ამ კუთხით? კი, აი ეს რაც ვახსენე, ეს წარსული ხო, ცოტა მძიმე, ზუსტად ერთ-ერთი არის განათლების კომპონენტი ხო, რომ ის რაც განვითარებულ ქვეყნებში ისწავლება სასკოლო სივრცეში, უნივერსიტეტებში, ჩვენ სამწუხაროდ ამ გვარი ცოდნის მიღების შესაძლებლობა არ გვაქვს. ამიტომ შემდეგ კომპანიებს უხდებათ ხოლმე როგორც წესი, რომ ეს ცოდნა განავითარონ და ჩვენ სულ ვურჩევთ ხოლმე მათ, რომ არ დაავიწყდეთ თანამშრომელი, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი ძალა იმისთვის, რომ სწორად წარმართო შენი მდგრადი პოლიტიკა და იყოს შენი ერთგული მხარდამჭერი და გამავრცელებელი თუნდაც ამ ინფორმაციის. ხშირ შემთხვევაში ქართულ კომპანიებს ეს ავიწყდება და რატომღაც გონიათ, რომ ეს ყველაფერი მიემართება კომპანიის შიგნიდან გარეთ. და თუ ჩვენ დროულად არ დავიწყებთ თანამშრომელთან ურთიერთობას და ამ კუთხით არ დავწევთ თქვა საკითხებს, წინ ძალიან გაგვიჭირდება. აი მაგალითად მე შემხვედრია გარემოსდაცვითი თემებზე მომუშავე კომპანიები, რომლის თანამშრომელმა არც კი იცის, რაზე მუშაობს მისი კომპანია. ანუ ეს არსშივე უკვე შეცდომაა და ვერაზეს ვერ იქნება წარმატებული. რაც შეეხება აკადემიას, მე მგონია, რომ ძალიან კარგი შესაძლებლობაა იმისთვის, რომ ჩვენ აი ვინც ვატარებთ ხო ამ შეხვედრებს, თავარი აი ეს აღმოჩენა ჩემთვის არის ის, რომ ეს არის ახალი ტიპიური სწავლების პროცესი. ეს არის ერთგვარი თანამოაზრეების წრის გაფართოვება, სადაც ჩვენ ვრჩელობთ, საუბრობთ იმაზე, როგორ წავიდეს ეს საკითხი წინ და განვითარდეს, ხო? ეს შეიძლება პრაქტიკულ მაგალითებზე დააყრდნობ. შეიძლება ეს არის ერთადერთი სფერო ბიზნესში, რომელსაც კონკურენცია არ გააჩნია, ხო? ყველანი
чеми цонят, куэни цонят, схвисту и саригамы цтиле, бахо, а есть чачвури реакция. Как Аданиур секторши, ай амасатро муклет шевехо цанам давас рулев, тай сакартолоши, ак Аданиур тацесебулы бэпшит, куэн мушау, тазэвэ схвадэсу ак Аданиур тацесебулы бэпшит, та ам кутхит лекция бсад кит холод. Рамдэн ад мишнолования, ракиды ушо гаокти урдэс. Салиан мишнолования, канцак тупэй бизнес сектор там кэнья шехэба, болу курсы, танам студентэп, тар он бац митхэс ром, чуэн ром эск Рисши. Сайтот схвагуарат, армартауди, чуэнс састало процесс. Да, эзо когда цоплио мидгомарис, родисат схвала мимартуле битарис, интегрирэбули, эз темебис, аулебис процесси. Да, ше сабамца, чуэн вирэбт танам шромэлс, мумавалши, да специалист, вид зуко плопс, ам цоднас, да, чуэн арпучар даба хеловнурат гадауцет, да, ганва витарат. Да, ам тоэш залям нишналова. Кейт Ахмай, бит да, диди мадлоба, ткуэн да, Николас, кадецемашист, умробистис, да, ткуэн яктиуро Бистуис корпорацию лимит градо бис мимартуле бис перос популяризе бистуис да интаца бистуис а картолоши да имети максрам кида мравалиц али кавок тут кандерта танам жолоба замкут хит